Levan Berdzenishvili, parlamentis Evropastan integratsiis komitetis tamshdomaria, chveni momdevno stumari am temaze. Mogesalmebit, batono Levan. Mogesalmebit. Batono Levan. Europarlamentში ჩვენ ნახეთ რამდენიმე მიმართულებით გაისმა საქართველოს ხელისუფლების კრიტიკა მართლმსაჯულების სისტემაზე იყო საუბარი დაუსაბუთებელი წინასწარი პატიმრობები და პოლიტიკური ნიშნით დევნა სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა და კონკრეტულად რუსთავი ორის საქმე იყო დასახელებული და ასევე სტალინის იდეოლოგიის გაცოცხლება ხელისუფლების მიერ იყო საუბარი არაფორმალურ მართლობაზეც თქვენ რა სიტყვით ამ საკითხებზე ამ მიმართულებებზე ევროპარლამენტში ნამდვილად იყო დებატები მათ შორის საქართველოს საკითხებზე, მაგრამ იყო სხვა საკითხებიც, ანუ არ იყო მარტო საქართველოზე, იყო მოლდოვაზე, იყო ბირმაში, ანუ ნიანმარში ვითარებაზე და კიდევ ერთი ქვეყანა იყო ბურუნდი მოხმობილი, ასე რომ ეს არ იყო სპეციალურად საქართველოს, მაგრამ იყო დებატები. ამ დებატების დროს ითქვა ყველაფერი ის, რაც თქვენ ბძანეთ, მაგრამ ითქვა ისიც, რაც თქვენ არ გითქვამთ, კერძოდ იმაზე, სად და როგორ მივახციეთ წარმატებას საქართველოს რომელ დემოკრატიული მშენებლობის გზაზე. ეს იყო ძალიან კარგი დებატები, იმ თვალსაჩინით ეს იყო გაწონასწორებული. ძალიან ბევრი რამ ითქვა, რა თქმა უნდა ითქვა კრიტიკული, მაგრამ ამავე დროს ითქვა დადებითი და ერთცლოვნება იგრძნობოდა იმ შეფასებაში, რომ საქართველოს იმსახურებს ვიზა ლიბერალიზაციას და ყველაზე უკეთესი ქვეყანაა სამეზობლოში, ეს სიტყვები თქვა IPP-ის წარმომადგენელმა ქალბატონმა. მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი საკითხი აშკარად არის გაზვიადებული და არასერიოზული, ეს ეხება სტალინის წარმოდგენას საქართველოს ხელისუფლების მიერ. საქართველოს ხელისუფლება სტალინისტი არ არის, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელს რომ წამოწთა სტალინის ქება, მერე მოუწია პარლამენტის დატოვება. ასე რომ საქართველოს ხელისუფლება არ გულშემატკივრობს სტალინს და სპეციალური კანონი გვაქვს მიღებული და მე მაგ კანონის შესწორების ავტორი ვარ თამარ კორძაიასთან ერთად, რომელიც სოციალისტური, კომუნისტური და კომუნისტური ტოტალიტარული სიმბოლოების წინააღმდეგ იბრძვის. ამ შემთხვევაში მე მგონია, რომ ევროპის პარლამენტის ზოგიერთი წევრი, მაგალითად პეტრას ავსტრავიჩუსი და სხვები, რომელიც არ იქცეოდა სერიოზულად, იქ დახეა ფურცლები და სხვა, თავი მეგონა საქართველოს პარლამენტში სხვა ეპოქაში, როდესაც ასეთი რამები ხდებოდა, ევროპის პარლამენტი ძირითადში სწორად გაერკვა ვითარებაში, სადაც შეცნობა გვაქვს მიგვითითა, სადაც გასაკეთებელი გვაქვს მიგვითითა, მაგრამ ამავე დროს არ დაავიწყდა აღინიშნა ის წარმატება, რომელსაც მივახციეთ და ის, რასაც საქართველო იმსახურებს. შესაბამისად, ბატონო ლევან, თქვენ როგორ ხედავთ ვიზა ლიბერალიზაციის გზას 15 დეკემბრიდან დაწყებული და შემდეგი თვეების განმავლობაში არსებობს თუ არა რისკები, რომ შეიძლება თუნდაც აი ეს შენიშვნები, რომელიც მიიღო ხელისუფლებამ, თქვათ, ბოლომდე ვერ გაითვალისწინოს და რაღაც შემოფერხებელი ფაქტორები ისევ გაჩნდეს ამ გზაზე? დიახ, უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ახლა გვაქვს ღრმა რწმენა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ 15 დეკემბრის შეფასება, რომელიც არის ტექნიკური შეფასება ევროკომისიის მიერ, იქნება პოზიტიური დადებითი. ამაში უკვე ეჭვი არავის არეპარება, იმიტომ ადრე ეცეც ეჭვის ქვეშ იყო, ბუნებრივია. ამის შემდეგ, რა თქმა ბძანეთ, ეს ძალიან სწორია, ეს ყველაფერი ნამდვილად მასია, დამოკიდებულია იმაზე, საქართველოს ხელისუფლება რამდენად სწორად შეაფასებს ვითარებას, იმიტომ რომ აქ პოლიტიკური გადაწყვეტილებაა მისაღები. როცა ლაპარაკია ევროკომისიაზე, იქ არის ტექნიკური შესრულება, რამდენი კანონპროექტი შემოვიდა, რამდენი ისე როგორი არის აღსრულება, როგორი არის და ასე შემდეგ. იქ არის პარამეტრები, რომლის მიხედვით საქართველო ჩაჯდა და ზოგიერთ შემთხვევაში გადააჭერბა გეგმებს. მაგრამ როცა პოლიტიკური გადაწყვეტილება, იქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვის მოწონს, ვის არ მოწონს საქართველო, ვის გონია, რომ სტალინის აღორძინება ხდება, ვის გონია სხვა რამე. ეს ყველაფერი მოახდენს გავლენას. ამიტომ ბუნებრივია, ჩვენ არ უნდა დაუშვათ შეცდომები, რომელიც დაგვიშვია და ჩვენ არ ვართ უშეცნობო ხელისუფლება და მითუმეტეს უშეცნობო ქვეყანა. ბუნებრივია ყველაფრის გათვალისწინები, ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებაც იყოს დადებით. ჩვენ ძალიან გვეხმარება მეგობარი ქვეყნების გამოცდილება, მაგალითად ლატვია არ დაელოდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას და მანამდე თქვა ვიზის შესახებ თავისი აზრი, სანამ სხვები გამოთქვამდნენ და მოსაზრება და მთლიანად დაგვიჭირა მხარი. ასე მოიქცა ასევე რუმინეთის პარლამენტი, სადაც ჩემი კოლეგა, რომელსაც ჩვენ შევხვდით აქ თბილისში, გამოვიდა სიტყვით და რუმინეთმაც მიიღო ამ ტიპის გადაწყვეტილება. ჩვენ ახლა მივდივართ კოსაკს, ეს არის ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების თავმჯდომარეებისა და პარლამენტის წევრების შეხვედრა, სადაც ჩვენ ვართ მოწვეული როგორც სტუმრები და ვაპირებთ იქ რუმინული და ლატვიური მაგალითი სხვებსაც შევახსენოთ და მივახციოთ უფრო ფართო მხარდაჭერას. სწორი მიმართულებით მუშაობთ, ჩვენც ყველას გვაქვს ეს ინტერესი, მე დარწმუნებული ვარ, რომ
ვიზა ლიბერალიზაცია აბსოლუტურად ყველა მოქალაქისთვის საინტერესო და ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს წარმატებული ნაბიჯი იქნება და არა რომელიმე ხელისუფლების. ბატონო ლევან, ვისაუბროთ გეოპოლიტიკურ სიტუაციაზეც, რომელშიც დღეს მოექცა საქართველო, მე რუსეთ-თურქეთის სიტუაციას გულისხმობ. თქვენ როგორ უპასუხებდით ჩვენს შეკითხვას, ინტერაქტივის შეკითხვას გულისხმობ, რამდენად ადეკვატური იყო თურქეთის მიერ რუსული ბომბდამშენის ჩამოგდება, როგორ განვითარებას ელით ამ ორი ქვეყნის ურთიერთობისა, აგრეთვე ზოგადად რუსეთ-დასავლეთის და საქართველოს როგორ ხედავთ ამ კონტექსტში? უპირველეს ყოვლისა მე შევეცდები ძალიან მოკლედ გაგცეთ პასუხი. პირველი, თურქეთს სრული უფლება ჰქონდა ემოქმედა ისე როგორც იმოქმედა, თუმცა შესაძლოა იყო ალტერნატიული სხვა ნაბიჯების გადადგმის საშუალება, მაგრამ ვერავინ ვერ გაკიცხავს ქვეყანას იმისთვის, რაც გააკეთა. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ თურქეთის პრეზიდენტი შეწუხებულია მომხდარით. ის მართალია არაპირებს ოფიციალურად ბოდიშის მოხდას, იმიტომ რომ თვლის, რომ რუსეთის მხარემ პირიქით უნდა მოიხადოს ბოდიში, მაგრამ ამავე დროს სიტუაციით, რომ შეწუხებულია, იმედი აქვს, რომ იქნება შემდგომი მოლაპარაკება. ყველაზე უფრო საქართველოს არაძლევს ხელს ეს დაძაბულობა და თუ კი ვინმეს გონია, რომ თურქეთის ხელით რაღაცა ნარებს დავგლიჯავთ და ის გააკეთებს ჩვენს გასაკეთებელ საქმეებს, მე არ ამგონია, რომ ამას ასე უნდა შევხედოთ. ჩვენ უნდა მოვხრევიყოთ ამ საკითხის მშვიდობიანი განვითარების და მე მგონი მთელი მსოფლიო ამაშია დაინტერესებული. ყოველ შემთხვევაში თურქეთის პრეზიდენტის ინტერესი ჩანს. რაც შეეხება რუსეთის პრეზიდენტს, ის ჯერჯერობით თურქების დარეკილ ტელეფონებს არ პასუხობს და ჯერჯერობით ისე იქცევა, როგორც ახასიათებს ხოლმე გადაწყვეტილების მიღების დროს. თვითონ რუსეთის მხარე ბუნებრივია არაპირებს რაიმე ტიპის აღიარება გააკეთოს, რომ არასწორად შევიდა სხვის სიცეში და სხვა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მსოფლიოს ჩარევით კონფლიქტი უნდა დარეგულირდეს. ჩვენ უნდა გამოვრიცხოთ ჩვენს რეგიონში, ჩვენ რაც შეგვიძლია ყველაფერი უნდა ვქნათ, რომ ჩვენს რეგიონში ამ ტიპის დაძაბულობა გამოირიცხოს, იმიტომ ეს არანაირად არ იქნება ჩვენთვის სარგებლობის მომტანი. უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ მე არ ვამარტივებ ვითარებას, როცა სტანინზე მაქვს ლაპარაკი, მაგრამ ამავე დროს მოუწოდებ კოლეგებს არ გაართულონ ვითარება, იმიტომ რომ სტანის ძეგლის მცდელობა გორში ნამდვილად იყო, მაგრამ აღიკვეთა. სტანის ძეგლი ვიღაცამ დადგა სხვა ადგილას და აღიკვეთა. ჩვენ გვაქვს კანონი, რომელიც გვაძლევს საშუალებას აღკვეთოთ, ვიცით ის გამონათქვამები, რომელიც ახსენა ბატონმა გიგამ, და ვმუშაოთ მაგ მიმართულებით, რომ არ იყოს ასეთი რამ. სტალინმა თავისი წარსულით ახლა მაოხრებული მკვლის როლი არ უნდა შეასრულოს და ვიზა ლიბერალიზაციის მიღებაში ხელი არ უნდა შეგვიშალოს და ამ საქმეში მას ქართველი მეგობრები არ უნდა დაეხმაროს, მათ შორის ბატონ გიგა არ უნდა დაეხმაროს ევროპას, რომ არ მოგცენ ვიზა პირიქით. ჩვენ ყველა უნდა ვიყოთ ერთად. ამ ხრემ მინდა მადლობა უთხრა თავისუფალ დემოკრატებს, ბატონ ვიქტორ დოლიძე ჩვენთან ერთად იბრძოდა, ასე ვთქვათ, ევროპარლამენტში იმისთვის, რომ გასაგები იყო ჩვენი პოზიცია. ჩვენ უნაკლო ქვეყანა არა ვართ, უნაკლო ხელისუფლება, ბევრი შეცდომა გვაქვს დაშვებული. ეს სტალინის, რა თქმა უნდა, ქართველი იყო და იმასთან დაკავშირებითაც ჰქონდა შეცდომები დაშვებული და ზოგიერთ ახლაც აქვს, მაგრამ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ამ საქმეში და მე ძალიან მადლობელი ვარ თავისუფალ დემოკრატების, ჩვენი ხელისუფლება ბუნებრივია ვიზა ლიბერალიზაციის სიძვის. მე მინდა გულწრფელი სიტყვები ნაციონალური მოძრაობიდან, მათ უნდათ ვიზა ლიბერალიზაცია, თუ აშფოთებთ ის ამბავი, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ რომ ამ წარმატებას მიაღწიოს, ეს ცუდი იქნება. ჩვენ თვლით პრემიერ-მინისტრის მსგავსად, პრემიერ-მინისტრმა თქვა ერთხელ, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები პირდაპირ ხელს უშლიან ვიზა ლიბერალიზაციის პროცესს. არა, მე ასე არ თვლი და მე ასე არ ვამბობ. მე მინდა, რომ იყოს უფრო მკაფიო პოზიცია მათი მხრიდან. ნაციონალურ მოძრაობაში ნამდვილადაა ხალხი, ვისაც არაცერთი წარმატება არ უხარია, მაგრამ ეს არ ეხება ალბათ თელ პარტიას და ამიტომ გვინდა მათი კაფეო გამოხატვა. კარგია, რომ თავისუფალი დემოკრატები გამოდიან ამ ინიციატივით, ჩვენ მას აუცილებლად ხარს დაუჭერთ. ახლა დაველოდებით რა სიტყვის ნაციონალურ მოძრაობა. მე მინდა, რომ ამ საქმეში ვიყოთ ერთად ყველანი და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი პრეტენზია გვაქვს ერთმანეთთან, მეც და თქვენს სხვა სპონდენტებსაც, ჩვენ ერთმანეთი უნდა დავივიწყოთ, იმიტომ ჩვენ ჯიბეში გვიდევს ისეთი პასპორტები, რომელთაც ისედაც დავდივართ ევროპაში. ჩვენ გვინდა ჩვენ ხალხს ჰქონდეს ამის საშუალება და ამ საქმეში ერთმანეთს ხელი არ უნდა შეუშალოთ. სულ ეს არის. მე არ თვლი, რომ ვინმეს გულწრფელად უნდა ამაში რაღაცა ნაღმები დაგვიდოს, მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ წავაწყდი, მათ შორის ევროპის პარლამენტში, ელემენტებს, რომელიც მაფიქრებინებს იმას, რომ ვიღაცა ძალიან აღიზიანებს ჩვენი წარმატება, იმიტომ პეტრას ავსკრავი ჩვენ
ჩვენსმა ის კი არ თქვა რომ ქართულ მთავრობას არ ეკუთვნის ქართველ ხალხს არ ეკუთვნის ვიზა იმიტომ რომ სტალინი უყვართო და ამ ტყუილს ნუ ეტყვით სოფლიოს მეგობრებო ჩვენ არ გვიყვარს სტალინი მე ნუ მასავლის ვინმე სტალინის ამბავს ძალიან კარგად ვიცი მე ჩემმა პარტიამაც უამრავმა ადამიანმა პარლამენტში რა თქმა უნდა ეს არ იყო ერთი ადამიანის აზრი რა თქმა უნდა ვიღაცებს აქვთ აზრი მაგრამ ჩვენი ხელისუფლების კაფიო პოზიცია ნათელია ჩვენ ამ ნაბიჯს სტალინის აღდგენის ნაბიჯს არ გადავდგამთ და ყველას ხელ შეუშლით იმ კანონის მიხედვით რომელიც ქვეყანაში მოქმედებს სტალინი ვერ შეგვიშლის ხელს ვიზების მიღებაში გაიხარეთ დიდი მადლობა ბატონ ლევან ბერძენიშვილი გვერდობოდა პირდაპირ ეთერში